ბოლო დროს რა ფილმიც ნახე და რამაც ყველას დიდი შთაბეჭდილება მოახდინა, ეს იყო მავრიტანული ფრანგული ფილმი ტიმბუქტუ, რომელიც ჩვენთანაც იყო თბილისის ფესტივალზე და ძალიან ეს არის ულამაზესი ფილმი. ძალიან მართალი ფილმი არის ჯიჰადზე, რომელიც ჯიჰადის მებრძოლები იპყრობენ მავრიტანულ ქალაქს, ტიმბუქტუს და იქ განვითარებული მოვლენები და ძალიან აქტუალურია რა, აქტუალური, იმიტომ რომ რაც მსოფლიოში დღესდღეობა და ეს ყველაფერი თან ძალიან ადამიანურად არის ნაჩვენები, ანუ იმ ხალხსაც გაჩვენებს, ვინც ამ სისასტიკეებს ჩადის, რომ ისინი ჩვეულებრივი ადამიანები არიან და რატო აკეთებენ ამას და რა მექანიზმები ირთვება იქ. აი ფილმმა მოახდინა ყველაზე დიდი შთაბეჭდილება. რაც მე წავიკითხე ამ ბოლო ხანებში, იყო ქართული წიგნი ლუკა ბაქანიძის მესამე ნაპირი, რომელიც შემდეგ ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა. ეს არის ახალგაზრდა კაცის დაწერილი ძალიან მართალი წიგნი, რომანია და მინდა რომ ძალიან ბევრი მკითხველი ყავდეს ამ წიგნს და არ ჩაიაროს ისე როგორც შემუჩნეველმა. მე იმედი მაქვს რომ ამ კაცს დიდად არ აღელვებს შეამჩნევენ თუ არა, იმიტომ რომ ესეთი ადამიანი დავინახე ავტორი, მაგრამ მე მგონი მკითხველისთვის საზოგადოებისთვის საჭიროა რომ შეამჩნიონ ეს წიგნი და წაიკითხონ. ეს ჩემთვის ცოტა ძნელი საკითხია, იმიტომ რომ ძალიან ცოტას უსმენ მუსიკას რა. რატო დამემართა ეს, მე თვითონ არ ვიცი, როცა ჩართულია სიამოვნეს, მე თვითონ შეიძლება თვეები გავიდეს ისე რომ მუსიკის ჩართვა არ მომაფიქრდეს რა, თუმცა ადრე უსმენდი და შემიძლია თქვა ადრე რას უსმენდი რა. ყველაზე მეტად მეყვარდა დორძის სმენა. ბიტლზის რა თქმა უნდა. ძალიან ბევრს უსმენდი ვისოცკის ახალგაზრდობაში. არა ეს უფრო პოეზია იყო და რაღაცა სხვა იყო ვიდრე მუსიკა. ასე რომ გამიჭირდება რჩევა ყოველ შემთხვევაში. ქალაქი, რომელშიც ერთხელ მაინც უნდა მოხდე, ჩემი აზრით არის რომი. რომ მე ესეთ ქალაქში უბრალოდ არ მინახე, ასე ამას წინათ ვიყავი. მე მგონი ყველა სუსურვებდი რომ მოხდეს რომში და ასევე უსურვებდი რომ ცოტა ხანი იცხოვროს ბერლინში. ვერთობი ძირითადად მეგობრებთან ერთად რა და თბილისში იშვიათად რომ სადმე გავიდე, არ ვიცი რა ეს ჩვენი ქალაქის ბრალია თუ ჩემი ბრალია, მაგრამ ბერლინის ღამის ცხოვრებას უფრო უკეთ ვიცნობ ვიდრე თბილისის. თბილისში ფაქტიურად არ ვიცი რა ხდება, ვიცი რამდენიმე ადგილი სადაც კაი საჭმელია, ვიცი რამდენიმე ადგილი სადაც კაი ხინკალს აკეთებენ, თბილისში ნაბახუსებზე მიაკითხო კაცმა და ეგ არის რა. მე თვითონ ამ ტურიზმში ვარ ჩართული, ასე რომ მე თვითონ მიწევს გიდათ მუშაობა და მე გეტყვით სად მსიამოვნებს ყველაზე მეტად ტურისტთან ერთად მოხვედრა, პირველ რიგში კავკასიონზე, იმიტომ რომ მაინც არაფერი არ არის ჩვენთან ესეთი ეფექტური როგორც მთები. ძალიან მიყვარს როცა ვაჩვენებ ტურისტს ხევსურეთს, თუშეთს, სვანეთს. აქვს რამდენიმე ოჯახი, სადაც ძალიან მიხარია მათთან ერთად მოხვედრა, იმიტომ ისინ ისეთ რაღაცას მენანება ეს ოჯახები, რომ მარტო მე ვხედავდე და სულ ყველა იქიან ბედნიერი მოდის. ძალიან მიყვარს თავით გარეჯი, ჯავახეთი, ეგ არის და თბილისში მე რასაც ვუყურებ პირველ რიგში ძალიან უცნაური ქალაქია ჩვენი ქალაქი. მაგალითად მე არ ვიცი რა სუვენირი უნდა წაიღო თბილისიდან, ხო? მთავარი ალბათ არის რაღაცა ურთიერთობები, რომელიც ჯერ კიდე შერჩენილია, რაღაცა მეგობრობა. აი თუ შენ წრეში მოახვედრე ადამიანი, ანუ სადმე კაი წრეში მოხვდა, მაგაზე უკეთეს ვერაფერს ვერ წაიღებს. საერთოდ ყველგან ესეა რა, სადაც მასპინძელი ყავს. ყველა ტურისტს უსურვებდი, რომ ნახოს უფრო მეტი, ვიდრე უბრალოდ ტურიზმი. მე ძალიან ვერიდები ხოლმე, რომ ვინმე პროფესიული რჩევა მივცედა რაღაცა ბრძენკაცის როლში გამოვიდე, მაგრამ მაგალითად ყველა ახალგაზრდა მწერლებს ვურჩევ, რომ ინსპირაცია ეძებონ შთაგონება, უბრალოდ ეძებონ თავიანთ გარშემო, იმიტომ რომ ჩვენ ჯერ კიდევ ძალიან საინტერესო ქვეყანა ვართ, თუნდაც წერლობისთვის, თუნდაც კინო რეჟისურისთვის, იმიტომ ჩვენ გარშემო ხდება უამრავი ამბავი. ხო, ეს არ არის დაწყნარებული და დალაგებული ქვეყანა. ძალიან გვინდა რომ ესეთში ცხოვრობდეთ, მაგრამ სანამ არ ცხოვრობთ და სამწუხაროდ ეჭვმახ უკვე დიდი ხანი არ ვიცხოვრებთ, ეს ხელოვანმა ხალხმა ეს მაინც უნდა გამოიყენოს რა. რა ვიცი, ზოგადი რეკომენდაცია გამიჭირდება. ალბათ ის რომ იკითხონ წიგნები რა.
იმიტომ რომ ამის დეფიციტს ხედავ ჩემ გარშემო, ჩემ შვილებში, ჩემ მეგობრების შვილებში, საერთოდაც და მე მგონი წიგნი არის ყველაზე კარგი რამ და აი ეს მე ჩემთვის არის წიგნები რომელთა გაცნობაც იყო ბედნიერება რა და მინდა რომ ეს წიგნები სხვათა წაიკითხოს.